სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა გილოცავთ კიდევ ერთხელ ყველას მეგობრებო, დამდეგშობას გილოცავთ და ღმერთმა გაგაძლიეროთ. ესე იგი, ეს არის თავი 77, რატომ განკაცდა ძე და არა მამა ან სული წმინდა. მეგობრებო, მამა რჩება მამად და არა ძედ, ძე რჩება ძე და არა მამად, სული წმინდა რჩება სულად და არა მამად ან ძედ. ნახეთ, ეს არის მათი უცვლელი თვისება, რადგან თვისება არ იცვლება და არ მოძრაობს. ამიტომ ღვთის ძე გახდა ადამიანის, ესე ვთქვათ, ძე, ხო, განკაცდა, ხო, მაგრამ მაინც დარჩა ღვთის ძედ. როცა წმინდა ქალწულისგან ხორცი მიიღო, ანუ არ დაკარგა თვისება ძეობა. გასაგებია, ხო? ეხლა რა მიზანი ქონდა განკაცება? ეხლა ძალიან მოკლედ საუბრობ, ძალიან მარტივ ენაზე და ძალიან მოკლედ კიდე ერთხელ ვიმეორებ. რა მიზანი ქონდა? ნახეთ, ღვთის ძე ამიტომ გახდა ადამიანი, რომ დაბრუნებოდა ადამიანისთვის ის, რისთვისაც შექმნა იგი, ესე იგი თავიდან, ხო? ადამიანი შეიქმნა ღვთის ხატად, გონიერი და ჩვენ ვართ თავისუფლები, ხო, თავისუფალი. ასევე შეიქმნა ღვთის მსგავსად, ანუ სათნოებებით აღსავსე, მტკიცე, უზრუნველი, უმანკო, კეთილი, ბრძენი, სამართლიანი და ესე იგი ბოროტებისგან თავისუფალი. ღმერთმა ადამიანს მისცა საშუალება, ესე იგი იყო მასთან ერთად და ეცხოვრა უკვდავად. ეხლა მეგობრებო, რა მოხდა ცოდვის შემდეგ, ხო, ცოდვის შემდეგ, ესე იგი ჩვენ ვიცით, რომ როცა ადამიანმა მცნება დაარღვია, ესე იგი დაბნელდა ღვთის ხატის გამოსახულება მასში, მოდით ასე ვთქვათ, დაკარგა, ასე ვთქვათ, ღმერთთან ახლო ყოფნა, ხო, საერთოდ აქვს სინათლის ბნელთან, ასე ვთქვათ. და სიცოცხლისგან გაშორებით სიკვდილში ჩავარდა. ანუ ცოდვის დაცემის შედეგად, მეგობრებო, შემოვიდა ადამიანში ვნება, ხრწნადობა და სიკვდილი. აი ეს სამრა. რატომ მოვიდა იესო ქრისტე? რატომ განკაცდა? ნახეთ, ღმერთმა, მეგობრებო, გვაჩუქა საუკეთესო, მაგრამ ჩვენ ვერ შევინარჩუნეთ. ამიტომ თავად მიიღო ჩვენი ცუდი, ესე ვთქვათ, მდგომარეობა, ანუ ჩვენი ბუნება, რომ განეახლებინა ხატი და მსგავსება, ესწავლებინა სათნოებები, ადვილი გაეხადა ეს გზა, გვეხსნა ხრწნილებისაგან, სიცოცხლესთან ზიარებით, ხო? და გვეღვიძებინა აღდგომისთვის, გამოგვეწყიდა ეშმაკის მონობისგან, გვესწავლებინა ღმერთის ცოდნა, გვესწავლებინა მოთმინება, სიმდაბლე, სიყვარული და ასე შემდეგ. ასევე ჩვენ ვიცით, რომ სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, უფალი იესო ქრისტე თავისი სიკვდილით კლავს სიკვდილს. ჯვარზე თავისი სიკვდილით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის მოკლა სიკვდილი და ამიტომ ასევე ის მოვიდა, რომ ესე ვთქვათ, გაგვიხსნა 64-ის კარიბჭე და სიკვდილი აღარ არსებობს. ადამიანი, ესე იგი, როდესაც გარდაეცლება, მას ესე იგი, უკვდავის სული თავიდანვე ქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ასე ვთქვათ, მან მოვიდა, რომ ეს გამოისყიდა მთელი კაცობრიობის ცოდვები, ვინც ქრისტემდე იყო დაბადებული, ქრისტეს ესე იგი ცხოვრებაში და ქრისტეს შემდეგ, ვინც დაიბადება, აი მათი ყველასი ცოდვა გამოისყიდა.
ეხლა რა შედეგები მოიტანა ქრისტემ? ნახეთ, დასრულდა ეშმაკისადმი თაყვანისცემა, გაწმინდა შექმნილება ღვთის სისხლით, დაინგრა კერპთა ესე იგი ესეთ ტაძრები და ეს ბამონები და ასე შემდეგ, დამკვიდრდა ღვთის ცოდნა, თაყვანი ეცემა სამება, ანუ ერთ ჭეშმარიტ ღმერთს, ერთ არსებას, ხო? და მოცემულია აღდგომის იმედი, ხო, ქრისტეს აღდგომით. მეგობრებო, ესე იგი, ნახეთ, მთელ სოფლიოში გავრცელდა ღვთის ცოდნის სახარება, არა ომით, ხო, იარაღი და ჯარი და რამედ მცირე რაოდენობის ადამიანებით, ხო, რომლებიც იყვნენ შიშველი ღარები, უსწავლელი, დევნილი ტაჟულები და მოკლული. ისინი ქადაგებდნენ იმას, ვინც ჯვარს ეცვა და მოკვდა. მათ არ ჰქონდათ ყველანაირი განათლება და ამით დაამარცხეს ბრძენები და ძლიერები, რადგან მათი თანამდებარე იყო ჯვარცმული ქრისტეს ძალა. ეხლა ძველად საშიში სიკვდილი, ესე იგი, დამარცხდა, ახლა ადამიანები, რომელსაც ადრე სიკვდილი, ესე ვთქვათ, ეშინოდა და ზულდათ, ახლა სიცოცხლეზე მეტად ამჯობინებენ მას სათნოების გამო. და ჩვენ ვიცით, რომ მალე ახლოვდება ქრისტეს შობა, მეგობრებო, და ქრისტეს შობა, ჩვენ ვიცით რა როგორი დიდებული რამ არის, ესე იგი უდიდესი სასწაული არის, ეს უდიდესი საიდუმლოა, რომელიც ჩვენ ადამიანები ვერასოდეს ჩავწვდებით, თუ როგორ აი შემოქმედი წარმოიდგინეთ სამყაროს, მთელი სამყაროს და galaktikების და მეგაგალაქტიკების და მეგავარსკვლავების და მთლიანი სამყაროს შემოქმედი, როგორ შეიძლება ესე იგი რომ მოსულიყო შენაირი და ჩემნაირი ადამიანი. ეს არის კიდევ ხოლმე მეორე უდიდესი საიდუმლო, როგორც ჩვენ ვერასოდეს ვერ ჩავწდებით, ისევე როგორც ვერ ჩავწდებით აი წმინდა სამების ესე თქვა დოგმატში როგორ არის აი ღმერთი ერთი არსებით, მაგრამ სამი პირით, ხო, და ამიტომ მოდით მოვემზადოთ კიდევ ერთხელ მივიდეთ ყველანი უახლოეს ტაძარში, ისეთ უმრავლესო ანუ ბევრ ტაძარში თბილისში და საქართველოს მასშტაბით ანუ ღამის 11 საათზე იწყება, ხო, ღვთისმსახურება. ნუ არის დილითაც არის ზოგ ტაძარშიც, ვისაც შეგიძლიათ მისვლა იქ საღამოს, მიბრძადეთ ღამეთ, წაიკითხეთ ზიარების წინა ლოცვები, ჩააბარეთ აღსარება და აუცილებლად ეზიარე და ესე იგი შეხვდეთ ჩვენ ყრმა იესო ქრისტეს. დიდება მას და მადლობა ყველაფრისათვის. ღმერთმა გაგახაროთ და დაგლოცოთ კიდევ ერთხელ გილოცავთ შობას. გაიხარეთ.